დიახ, მე ეს სურათები იმიტომ გაჩვენეთ ყველას, რომ თქვენ კიდე კარგად დააკვირდეთ და შეამჩნიოთ. დაინახოთ და დაიმახსოვროთ ვინ არის. მე კიდევ ერთხელ ვიძახი. მიმართავ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს. ილია მეორე, ღვთისმთავრებო, ერთადერთ კითხვაზე ვსვავ პასუხს. გამეცით პასუხი, მომიტევეთ. სახალხოდ თუნდაც გამიყვანეთ და თუნდაც ჩამქონეთ. თუ ჩემთვის მონაზვნად აღკვეცა არ შეიძლებოდა. მე ვეუბნები იმ მეუფეს. პირიქით, სიცოცხლის ბოლომდე მე მისი მადლიერი ვიქნები. მაშინ როგორ ღმერთი არ შეაჩერებდა და ღმერთი არ გააჩერებდა ამ ყველაფერს, თუ კი ეს არ შეიძლებოდა. რას ქვია შეცვალეს გადაწყვეტილება აღკვეცის მერე და ეხლა სხვანაირად უნდა წარმართონ, ჩემთვის კი არა. პირადი თავიანთი ინტერესებისთვის, რომ ჩემი შუამავლობით გააკეთონ ის, რაც ასე ვთქვათ, ერის, ქვეყნისა და ვითომ წმინდანების გამოჩენის სახით. შეციერი ტაძრის მეორე სამების აგება უნდათ, ვითომ. ეს ვისაც ესმის რას ვიძახი, ის დაფიქრდება ეგეთი ცოდნიან თუნდაც რაღაცა მიღწეული რო აქვს სულიერებაში, ესეთი დედაოებად ან მამაოებად წოდებული. ვინც არა, ჩემ ყოველ სიტყვას მხოლოდ ამ ემოციებით გასაზღვრავს და 1000 სახელი და 1000 ბრალდებებით შეიძლება შენ თითქოს და მიწოდოს. მე მაგის არ მეშინია. მე ეს ვიცოდი წინასწარ, მაგრამ მაინც გავაკეთე. იმიტომ გავაკეთე, რომ თქვენ ქალწულებო და ქალებო, პირველ რიგში თქვენ მოგცეთ ნიშანი, გინა დაიჯერეთ, გინდა არა. თვალი გაქვთ, გინა დაინახეთ, გინდა არა. ყური გაქვთ, გინა მოისმინეთ, გინდა არა. მეტყოლებ, გინდა გაიგეთ, გინდა არა. მე თქვენთვის ჯვრის მაცფიცა ვარ. პირველ რიგში ერთ-ერთი მიზეზი არის, რომ თქვენც ეს ყველაფერი გაიგოთ. და მოძღვრების სიახლოვე არ ნიშნავს, რომ ისინი თქვენ განსაკუთრებულად რაც არ უნდა ლამაზად გელაპარაკებოდნენ, განსაკუთრებულად ყევხართ თავიანთ დაში. განსაკუთრებულად იმ შემთხვევაში ყოლებით, როცა განსაკუთრებული სული ხართ და თქვენგანაც ასმაგათ თუ არა დიდი პროცენტით მაინც რაღაცა მიაქვთ. ეგ არ დაიჯეროთ. როგორც ენერგიის გაცვლა არსებობს ფიზიკის კანონში, ისე არის ქალისა და მამაკაცს შორის ენერგიების გაცვლა მუხტი, ასე რომ ვთქვათ, და მათაც ჭირდებათ. თუ მათგან ითხოვთ, ისინიც გართმევენ. თქვენ რაც არ უნდა თქვათ, ეს ესეა. თქვენ არ გესმით და ვერ ხსნი ამას ლექციები უნდა, რომ ეს დეტალურად თქვენ აგიხსნათ. და აქედან გამომდინარე, თუ არ დაფრკოლ, რომ არ დაფრკოლდეთ, მე ვერ მოგაწვდით იმ მასალას, იმიტომ, რომ ბევრმა არ იცის. შეიძლება აქ მილიონობით საკითხია და მაშინ უნდა სათითაო განვიხილოთ საათობის მიხედვით. მე ლექტორობას არ ვაპირებ. მე გაწვდით ინფორმაციას, ეს ამდენი საათიც, იმიტომ შეძლების დაგვარად გამოვიყენე და მოგაწოდეთ თქვენ, რომ რაღაცა ჩონჩხივით, ინფორმაციასავით თქვენ მაინც გქონდეთ. აბა გადაშალეთ, გადაკეთეთ ყველანაირ ისტორია, რამდენი დედაოა გამოსული ქართველი და რამდენი ქადაგებს იმის მიხედვით, რომ მათთან ერთად, წყალობასთან ერთად და ჭეშმარიტებასთან, რომელიც დიდება უფალს იყო, არის და იქნება ზეციერ და მიწიერ მართლმადიდებულ ქართულ ეკლესიაში, მოძღვრების მამაკაცებისა და დედაკაცების სახითაც, ასევე მრევლში ღმერთმა დაიფაროს. ეს რომ არ იყოს, თუნდაც დრო ძალიან ცუდია და მცირდებოდეს პროცენტულად, ჩვენ აქამდე დამიჯერეთ. ვერანაირი ისტორია ვერ გადაგვარჩენდა, ვერაფერი ვერ გადაგვარჩენდა, აი ამაზე იდგა ქართველები და ამაზე ვდგევართ სულ ყველანი. ეს იყო არის. ერთი და იგივე სიტყვებს აღარ უბრუნდებით, რომ თავი აღარ მოგაბეზროთ. მე სხვა რამეს ვიძახი. მე შევრისხე და დავწყევლე, როგორც ფსალმუნში არის წოდებული და მეფე დავითისგან არის მაჭირვებელი და მაწყევარი ჩემიო. თვითონ ერთ-ერთ ეგრეთ წოდებულ
ნიკოლოზ მაქარაშვილი წერს თავიანთ წიგნებში, რომ ბიბლია გადაკეთებულია და რატომ იმას არ წერენო ქრისტემ პირდაპირ გაგებით დედა აგინა ეკლესიაში ყველასო და რატომ არის ამოღებული ბევრი რამეო. როგორ ქრისტემ თუ დედა აგინა თვითონ რომ ქრისტეს სახეებად არიან, რაც არ უნდა კარგად და ძლიერება და რაღაც მადლშემოსილებად მაინც და მაინც მომიტევეთ და ცოცხლად უნდა გაატყაო, ესენი თავიანთი შეცდომით და დანაშაულების მიხედვით თუ მამაკაცივით რასაც იძახის, რასაც იმსახურებს ისე უნდა გაუკეთო. იტყვი და ამას ვიძახი, ან დამნაშავედ, ან ხელათი თამდაბლობას, ან განკითხვას მიგაწერე. არამც და არამც შემოკარგებო, ვისაც რა სულიერ და ვისაც უგურაწყობს, ისე იგებს და ისე ლაპარაკობს. მე ვფიცავარ ჯვრის მადლს, არც ეთ ყოველ ჩემს სიტყვას განკითხვის სახით, მაგათ პირადული, მიზნობრივი ან მიზანის სახით, რომ მათ რამე დანაშაული პირადული და შეცდომები ან ნაკლი აქვთ, ეგ მე არ მაინტერესებს. იმიტომ აუარება ნაკლი მაქვს მეც და ცოდვების და ეგ ჩემი შესაკითხი, ეგ ჩემი განსაკითხი და ხელმისაშველი არ არის. მაგრამ მე იმიტომ ვიძახი ამას, როცა სხვაზე იშვერენ ხელს და თუ ვინმეს რამეს ეძახიან და ვინმეს რამეს განკითხვას სურვილი აქვს თუ განიკითხონ, მაპატიეთ რომ ხელა და შეიძლება სიტყვებს ზოგიერთს ვერ ვასრულებ. ეგ იმას არნიშნავს, რომ არ ვიცით, ვერ ვხედავ და მათი ნაკლი არაჩანს. მათ ნაკლს ხელათში იცოცხლე, ან სალოსობას მიაწერენ ხოლმე, ან თამაშს მიაწერენ, ან უშეცდომობას, ან ისე იქამდე დავყავართ, რომ უიმე ჩვენ ვერ ხვდებით, თურმე ამიტომ კი შეიძლება ბევრ რამე ითამაშონ, ან გამოგცადონ, ან 1000 რამე არსებობს, მაგრამ ამაზე არ არის ლაპარაკი. მე ვიძახი იმ ჭეშმარიტ სახეებზე ვიძახი, იმ ჭეშმარიტ მოქმედებაზე ვიძახი, რაც მათ ახასიათებს. ამიტომ ვიძახი, ყველა ეს მოძღვრები მე შევრისხე იმ ფსალმუნების სახით, რომელ ფსალმუნებშიც წერია მაწყევარი და დამაწყევარი ჩემიო. ესენი ჩემი თავიანთი, ასე ვთქვათ, დიდობის მიხედვით მაწყევრები არიან. მე მივმართავ კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს. ილია მეორეო, უწმინდესობავ, თქვენი ტიტული მე მგონი ესია, უწმინდესი და უნეტარესი. თუ კი ტიტული გარდაცვალების შემდეგ ეძლევათ წმინდანობის ხარისხისა, ხო ესია ხატების და წმინდანებად მე არის, ეს მე ხო არ მეშლება, ესია ხო? თქვენ სიცოცხლეშივე არ არსებობს მსოფლიოს პატრიარქია რომელიმე კონფესია, სადაც ასეთი უმაღლესი კატეგორია წერია უწმინდესი და უნეტარესი. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი. უწმინდესი და უნეტარესი ეს თვით ნიშნავს ღმერთი წმინდათა წმინდად არის მოხსენებული და უწმინდესი ღმერთზე დიდი წოდება სიცოცხლეშივე სახელი მონიჭებული, რომელიც თქვენ ხორცელად ბრძანდებით და დაიარებით. უწმინდეს და უნეტარეს, უწმინდესი და უნეტარესი ძალაც, მადრიც, წყალობაც, მამაკაცური, ბერული, მონაზნური, მამაშვილური უნდა გქონდეს. ამიტომ თქვენ მოგმართავთ, როგორც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს, იმიტომ რომ მე ქართულ მართლმადიდებულ სამოციქულო ავტოკეფალურ მონასტერში აღკვეცილი ვარ ჩემი ერთადერთი მეუფეს მიმართ, რომლის სახელს მე შეგნებით, იმიტომ არ ვიძახი, რომ მას მესე მე ხილულად ბრძოლები არ დაუწყონ. იმ მეუფეებმა ძალიან კარგად იციან, ვინ არის და თქვენც ვიც ბრძანდებით. მრევლისთვის კიდე აზრი არ აქვს. ამ ეგრეთ წოდებული მოძღვრების მრევლმა ბევრმა იცის, რომ ვის ეპარქიაში ვიყავი მე აღკვეცილი და ვისგან ხელდასხმული. ასევე იმ ჩემ მეუფეს, რომელმაც მიმიღო აღკვეცა, ვითომ თავშესაფარი მომცა მოდი, იყავი, მაგრამ ძალიან კარგადაც იცის, მე რასთან დაკავშირებით. აქ არც ბრძოლებზეა ლაპარაკი, არც ვერ და არ დატევნაზეა ლაპარაკი,
რატომ არის ბოლოს და ბოლოს ჩემი პირადული საკითხი ამ ხრივ გაწელილი და რატომ და რისთვის მე მივმართავ ჯულის კანონით პატრიარქსაც და ჩემს მეუფეს რომელ მეუფეს რომელ აგრეთ წოდებულ ღმერთს მოსილებს ესენი თავებს უწოდებენ ჯულის კანონით არავის უფლება არ აქვს შეიძლება მანამდე იყავი ვიღაცის სულიერი შვილი და სხვა ეპარქიაში იყავი ეს მაღლაც ნიშნავს ტაძრებს როგორც აქაც არის ეპარქიები მე მივედი იმ მეუფესთან მთელი პასუხისგებლობა დაეკისრა განა ის რომ მარტო მე მფარველობდეს და მწყალობდეს და მიცავდეს ან მე როგორც არაერთხელ ვთქვი მე მიმიღოს თურმე და მიპატრონოს არა მე ვსვავ კითხვას ვუსვამ კითხვას იმ მეუფეს ჩემს მეუფეს მეუფეო თქვენს ეპარქიაში პირდაპირ მკაცრად გამოაცხადეთ აი პატარა ბავშვით მე ვლაპარაკობ ხორცი აკრძალეთ ბერმონაზონმა ხორცი არ უნდა ჭამოსო ეს არის ვისაც ესმის არ ესმის პირდაპირ გაგებით და მართალიცა ბერმონაზონმა ხორცი არ უნდა ჭამოს და არის გადატანითი მნიშვნელობით ასევე რძის პროდუქტებზე მარტო შაბათ-კვირას გაეცით კურთხევა გეთანხმებით ესე უნდა იყოს იმ რძის პროდუქტებშიც რა და რატომაც ესეც მე ვიცი ყოველ შემთხვევაში ალბათ ბევრმა იცის ვისაც ესმის ხორცი რატომ არ უნდა ჭამოს და რძის პროდუქტები შაბათ-კვირის გარდა რატომ არ უნდა იხმიოს ასევე მივმართავ კათოლიკოს პატრიარქს და ჩემს მეუფეს თუ კი რომელიც წერია განაპირში რა ჩაედინება არამედ რა მოედინებაო თუ კი ის ჩადენილი ხორცის ჭამა და რძის პროდუქტების ჭამა აკრძალული აქვს ბერმონაზონს იმიტომ რომ ხორცი ცხოველურია და ის ბიოლოგიური ცვლილებებიც ხდება და ხორცს და სულზეც მოქმედებს მე ვიცახი აღკვეცილი მონაზონი ხელდასხმული მონაზონი ღვთისა და ის დუქარც რომ მაწვდით იმ თმებს რო კრეჭდით იმ სარტყელ და სამოს რომ აცმევდით ჩემო მეუფე მე რო ღვთის წინაშე ვტიროდი და გევედრებოდი მე ჩემ თავის პასუხისგებლობაზე ვარ მაგრამ შენ იცი ნიაკ ჩემი სურვილისამებრ მოვედი ეს არ არის თავშესაფარი რომ მე თქვენს რაღაცა სიძლიერის გამო ზურთ უკან ამოგეფაროთ არამედ გამიგეთ და როგორც მამამ ხორცელმა ისე მიმიღეთ და არ დაუთმოთ ჩემი თავი რომ მათ ის მიზნები განახორციელო მეთქი მე აბა რატომ გთხოვდი თქვენ აღკვეცას და აჩქარა მე ცადა დედამიწა გადავინტერე ჩემო მეუფეო და ილია მეორევ რომ ამ მოძღვრებისაგან მე წამოსულიყავი და ვიფიქე დედა ეკლესიასთან მოვედი თუმცა ესენ დედა ეკლესიის წევრი ნახტათ არ არიან არც ერთი არ წიავს დედა ეკლესიაში ამას ვიძახთ რომ სხვა ეკლესიები შეიძლება აქვთ თქვენი სიტყვები გაიხსენე მეუფეო რაც მე მითხარი მე მეგონა ამ სიტყვებს თქვენ დაიცავდით მომიტევეთ რა სიტყვებში მე ვიყავი პირდაპირ გაგებით მე თქვენ რა გთხოვეთ რომ ცრემლები მომდიოდა გევედრები მეუფეო არ დათმო და იცოდე მე ამ ჯვარზე და ამ ჯვრით იმიტომ მოვედი ამ სახით მე მზად ვარ ეს გზა ვიტვირთო ოღონდ იცოდე მე მონაზონი ვარ რაც მათ უნდათ რომ განახორციელო ჩემი შუამავლობით გინდა ცადა დედამიწა თელი მსოფლიო ჩემზე ჩამოკიდოთ ის არ განახორციელოთ მეთქი მე თქვენ ეს გთხოვეთ მაშინ რა აზრი ქონდა აღკვეცი და უფრო უარესად მაღლად სახელი და ტიტული მომემატა და აქ უფრო მეტი ტანჯვა და წამება მე რა მომიტევეთ სულელი ვიყავე ვერ გავიგე რომ ეს ყველაფერი ოქროს ტახტი დამეთმოდა წამოსულიყავი და მონა და ტალახებში მეგორავა და ორმაგი ტანჯვით ორმაგი ცხოვრებით სულით ხორცით გაყიდული და ყველასთვის ტაძრების ამშენებელი ყოფილიყავი და მე სამადლოდ მომიტევე და მოგდებული თქვენს ეპარქიაში ამისთვის მოვედი ჩემო მეუფე ან პატრიარქო მე ამისთვის არ მოვსულ ვარ მე ამისთვის თქვენ დაგიმტკიცეთ ჩემო მეუფეო რომ მე თქვენი ქადაგება და თქვენი სახელი რომელიც ასე ცნობილია ყველგან თქვენი ვაჟკაცობით და კაცობით მე იმიტომ მოვედი იმ ეპარქიაში სადაც ნინოს სახლობდა მე იმიტომ მოვედი და იმიტომ გამოგიგზავნე ის ხატი იმიტომ კი არა ბოლოს მან დარჩეს ნინო არა ჩემო მეუფეო ნინოს უნდოდა როგორც არ ნახულად ამ ცხოვრებაში მე როგორც ჩემ ისე მათ სამხელად მოვედი
ეს ვერ და არ დატევნას არ ნიშნავს ჩემო პატრიარქო ეს ნიშნავს სიბინძურეს რაღაცა საზღვარი აქვს რაც ჩემ თვალებს და ყურებს გაგონილი აქვს და ჩემ ცხოვრებაში არ მახსოვს ვინეს დაპირისპირება ჩემ სენაზე მომხდარიყოს იმდომ ეს შიგნა განათაც უნდა გქონდეს როგორ რაღაცას ხო საზღვარი აქვს ყველაფერს შეჭამთ ყველაფერს გააკეთებთ რატომ ჩემო პატრიარქო ელია მეორე ამდენი სიბინძურები ტაძრებში და მოძღვრების ხდება აღკვეცის შემდეგ რა დაცემები აღარ ჩაუდენიათ ბერ მონაზვნებს მიგიღია გიპატია ბოდიში და ზოგიერთს შვილებიც კი ყავთ მე ხარისხში მომიტევეთ ასე რომ ვთქვათ გაჩენილები და ისე მონასტერში დაბრუნებულები როგორ პატრიარქო ვერ გავიგე ფულები ნაცნობები უნდა ყავდე ან რაღაცა კომპრომატებით რომ აი ესევე დაგიდონ ჩემო კარგო ან ყვირილის გეშინოდეთ რომ აი ესე უყოლო და მე დათმოთ ან არ დათმოთ ადამიანი რა მნიშვნელობა ილია მეორე და ჩემო მეუფეო ამათ ბრძანებაში იასრულებთ თქვენც იქნებით თუ თქვენ გაგაკეთებინებენ ესენი მნიშვნელობა კან კონკრეტულად ვისი ჯარისკაცი რას დაემატება და ვისი ხალხი რას დაემატება კონკრეტულად მნიშვნელობა აქვს ჩემო კარგო თუ მე ფიზიკურად ვიზუალურად მე ახსაკვაცი არ ვიყავი და მონაზვნის ხარისხში არ უნდა შევემოსვე რატო შევიმოსე და თუ შევიმოსე რას ქვია გადათქვეს შეცვალეს იაკობის თქმის არ იყოს რას ქვია აქ გვინდოდა ტაძრის და მონასტრის აშენება და ისე გადაწყვეტეს მაღლა აშენდესო აქ მაღლა აშენებაზე ჩემომრევლო სიკვდილზეა ლაპარაკი იცია სიკვდილზე როგორ ჭადრაკში წერ ნიკოლოზი წერს პირველი სიკვდილი მოკვდება მეორე დაფრიდან ხსნიან და ყუთში აგდება როგორც გამოუხსე და გარე აი ამ სიკვდილზეა და ესე არის გადმობირება შენსკენო ტყუილია მოვკვდები და არც არავისკენ გადმობირებული არ ვიქნები არც არაფერი თქვენ ხო შეებრძოლეთ და შეეწინააღმდეგეთ ღმერთს ყველა თქვენთაგანი კარგი გაგებით და თქვენი თავი სულის განხთოებამდე მიხვდეთ და მიაღწიეთ არა წმინდანემდე განხთოებამდე მეც აესე გამოწვევას ვიძლევი და გამოწვევა მივეცი ამათ იმ სახით რომ მე წამოვედი ჭეშმარიტი ქრისტეს გზაზე სიარულით აიღე ჯვარი და შემომიდექიდო მონასტერში წამოვედი და არა იმ მონასტერში ჩაკეტოთ ხეცივით გალიაში და გამომწყვლეულიყოს მონაზონი ისედაც უარყოფილია ყველაფრისაგან რას ქვია ერში ვიქნები მონასტერში ვიქნები მე გეუბნები ხორცის ჭამა ჩადინება თუ ცოდვა არ არის ეს ხორცი აკრძალე და უნდა აიგრძალოს კიდევაც ხორციელი კავშირი მამაკაცსა და ნაყოფიერებასთან ის შეიძლება აღკვეცის მერე თქვენ გესმით მე მრევლო და მოძღვრებო მე რას ვიცახი თუ ესეთი უარგისი ვარ და გამოუყე რა გახდა რამდენი არის მიგდებული მრევლის სახით ბერმონაზნების სახით გაუშვი და უფალი ბოლოს მიაგებს ვინ რა მიიღო და გასცა ვინ ეკითხება იმიტომ შევრისხებ შეჩვენებული იყოს ყველა იმ ჯურით იმს რას სამოსით აცვიათ აი ეს მოძღვრება წოდებულები ვითომ და დანარჩენი მათთან ერთად მიყოლებულები რას ქვია ვერ გავიგე ნიკოლოზის სამებრ ურგებაძის სამებრ ბასილაძის სამებრ გიორგის სამებრ თურმე ელია და ენუქის სამებრ მათი სახი და ასე შემდეგ იმდენი ინფორმაცია ვიცი იმიტომ მკლავ და მქონავთ რომ ბოდიში და პირზე ბოქრომი დავიდო სათხედავთ რომ ეს ყველაფერი ვთქვი სათხედავთ მე მაშინ გამოვაშკარავებდით მაინც და მაინც რომ გადამიყვანეს ჭკუი და იმიტომ რომ მე მეხებით პიროვნულად მე მეხებით პირადულად ჩემს ცხოვრებას ეხებით თან ვითომ არაფერი ვარ და ბრევში 1000 სისულელებს და იქამდე დაეცით მონაზნობას აბრალებთ ბრძოლებს თქვენ სიბინძუროებს არ იძახით და თქვენს მიზნებს არ იძახით რა იცის ხალხმა მე თქვენ გეტყდა ცხოვრებივით არ ხმუიან და ბრმასავით არ მოყვებიან როგორ ვერ გავიგე არ უნდა გიხაროთ რომ ჩემი სახით თუნდაც თქვენ დაგიპირისპირდეთ რომ ჩემი გზა მე ვნახო თუ ჭეშმარიტები ხართ მაგრამ არა ხართ ჭეშმარიტები თქვენი სიდიდის და ძალის მიუხედავად იცი რატომ არა ხართ თქვენ ბოდიში და აი ესეთი ჯგუფები გყავთ რეჟამაძის სახით ვისი ერთი ეგეთი ნაძირლები ჩანს თორე
დანარჩენი ენრაოდენობისა ყავთ სამაგიეროდ ტიტულებსაძე თუ თქვენ კარგები გამოჩნდეთ დამკვეთები და აი ესენი ჩანან მარტო აი ეგაა თქვენი უბედურობა აი ეგაა და რატომ გონიათ რომ მე ამ ყველაფერს რატო წამოვედი არჩილავანაშვილო შენგან იცი მე იმდენი რამე დავინახე თუმცა როგორც ოჯახის წევრთან და პირადულად ჩემთან არ იყო იმის პრეტენზია რომ თქვენ როგორც მოძღვარი ოჯახის წევრებთან ცუდად იყავი მაგრამ მე რო გარჩევა დავინახე მე რო ფულები და კასტება დაყოფა დავინახე მით უმეტეს მე ცუდად არავინ არ მეპყრობით იმიტომ მიგატოვე და წამოვედი და ბევრი რაღაცა კიდე რაღაცა არ მინდა ამის თქმა მაგრამ მოვედი ამ ზაფხულს გაპადე როგორც მონაზონი შემოსილი ვიფიქრე როგორც ქრისტიანულად შეუნდობ ჯანდაბას აჯურის მამაში ითამაშა და გააკეთა მეთქი რა სახითაც გამომიყენა მაშინ მე რომ იქ დაყენებული ვიყავი იმ ტაძარში იმ მაღაზიები რომ მქონდათ ჩაბარებული და რა აღარ გააკეთე რა აღარ ითამაშე ჯერ შენ სინდისე იყოს ეგ რაც შენ გააკეთე შენ გონია ვერ მივხვდი რომ კარგი გამოჩდი მიიღე ხო ხარისხი ახლა თქვენ გონია ვერ ხვდები თქვენ ეს შეიძლება ყოველი ჩემი სიტყვა სასაცილოდ მიგაშდეთ ჩემო კარგო რა სიძახისო მაგრამ ყოველი სიტყვა ვიცი რომ ამათ გულის წვერში მოხდება იციან რომ მე რას ველაპარაკები და სულ ყველა ვინც არ იცის დეტალურად აი მოძღვრებს მიუმართა ვინც არა კიდე იძახეთ და რაც გინდა ჩემო კარგო იესო ქრისტეს ფიზიკურად რას უკეთებდა ის ჩაქოლეს და ის მოისყიდეს ხალხი და მე რომ რაც არიცი და მე ჩემ მოქმედებას რომ 1000 სიტყვები უწოდოთ და 1000-ად გამკითხოთ 1000-ნაირი სახელით რა გასაკვირია მაგრამ იცოდეთ ჩემო კარგო ყოველთვის იცოდეთ რომ აი ამ ხატებს რომ ხედავთ ესევე ხალხისგან 90% ხალხისგან ჩაქოლილი უარყოფელი და წაბილწული იყო თქვენგან ან გაგდებული აი ესე ყოველ ცხოვრებაში არსებობს და მერე ზოგმა შეიცნო ზოგმა არა ზოგმა მოინანია ზოგმა არა ვინც დევნიდა და მერე ზოგერთით გახარდა შეიძლება იმის თავმავლობა ხატებსაც კი კოცნი და იმის დაუჯდომლებს კითხულობთ ამიტომ ვიძახი მანამ ენას ამოიდგამ და მანამ თქვენი თვალი და ყურები ან ეჭვს ან რამეს დაბადებს ნუ რაფერს ნუ იტყვით რაც არიცით ჩემო კარგებო რაც არიცით მე მზად ვარ ამიტომ ვიძახი შეჩვენებული იყოს იმ წმინდა ნინოს ჯვრით იმ დედა ღვთისმშობლის ჯვრით ჯვრითა და მადრით ყველანაირად ყველა ესეთი მოძღვრები იმათი გზა და კვალი ზეციერ და მიწიერ და იმათი სავალი გზები ვინც ესე სიბინძურით ქალები გოგოები ბავშვები ყველანი გამოიყენონ და მერე თურმე ხმა რატომ ამოიღეო მთელი ცხოვრება ყოველთვის სხვას რო უფუჭებდნენ საქმეს სხვას რო რამეს ტკიოდა იმას ვიცავდი იმიტომ რომ აუარება ნაკლი გვაქვს მაგრამ ვერ ვიტანდი ვერასოდეს ვერ ვიტანდი დაჩაგვრას ვერ ვიტანდი გაუტანალობას ვერ ვიტანდი უსამართლობას ვერ ვიტანდი გამოყენებას აი ამით ვეძებდი გულწრფელობას ვეძებდი სიწმინდეს ვეძლებდი რაც მე ცოტა თუნდაც მქონდა მაგრამ სულ სხვა მოქმედებაში მინდოდა გადასულიყო იმდენად ვეძებდი იმდენად თქვენ მარტო ეს ძიება გამოიყენეთ და აი აქ გამანადგურეთ და აი აქ ამსპობთ როგორ ვერ გავიგე რატომ უნდა ვიყო თქვენთვის ან ვიღაცა ურჯულოსათვის შეწირული ვერ გავიგე რატომ უნდა ვიყო გაყიდული ჩემი ლოცვებით და ტანჯვით და ტაძრების აშენებისათვის როგორ ვერ გავიგე პატრიარქო მონაზონი და ინტიმური ხორციელი ურთიერთობა ან ჩემო მეუფე რა გამრავლებაზე და ნაყოფიერებაზე მელაპარაკებით თქვენ ხვდებით მეუფეობა რა სიძახით საერთოდ ხვდებით რა ზია ლაპარაკი აქ იცი რა მოხდებოდა აქ ნორმალური ქვეყანა იყოს ეს ცოცხლად გაატყავებდნენ ამა და ცოცხლად ჩაქოლავდნენ ესეთ ვითომ მოძღვრებს რაზე მელაპარაკებით თქვენ არ გადამრიოთ რას იმაშვებით ამ ხალხს ეს არის თქვენი ლიდერები მრევლს მიმართავთ რახან არიცით იმიტომ რახან მოდით ვილაპარაკოთ ფაქტი ხომ გინდათ ფაქტებით ჯურის მასპიცარო ფაქტებით მოვალ და ფაქტებით დაგელაპარაკებთ რატომ გეშინიათ და იძახით გაჩუმდი ხმა არ ამოიღო რატომ ვერ გავიგე თუ ტყუი ვარ
რატომ უნდა გავჩუმდე და თქვენ თუ მართლები ხართ? ჯერ აქედან აიღეთ, ნუ თუ პატარა ეჭვი მაინც არ გეპარებათ, ვინც ამას ისმენს და ვინც ამას იგებს. ამიტომ ვიძახი, ილია მეორეს ვეუბნები, ჩემს მეუფეს ვეუბნები. ღვთის მართლსა და ძალას ვფიცავარ. მე შემდეგ წლებსა და შემდეგ ცხოვრებას არ ვიძახი. ჩემს სიცოცხლეს გეუბნებით საფრთხე ემუქრება. ემოციებისთვის ბოდიშს გიხდით. ემუქრება იმ სახით, რომ მე არ ვიცი, რას და რა ფორმით რას მოვაწყობენ. პავლოვის სიტყვების არ იყოს და სამხარაძის სიტყვების არ იყოს. ადრე რომ მეუბნეონა, მე ვერ ვიგებდი. აი ესე ქადაგებებზე რომ მივდიოდი და მაშინ რომ გელაპარაკებიან მრევლთან ან ვიღაცით რომ დაგელაპარაკებიან და სინამდვილეში შენ განიშნებენ. შენ არ იცი რას გიმზადებთ. შენვე გიკითხება, შენ რა გინდა. გაგიშვებ და ჩამოგიყვან და მაინც გაგათხოვებთ. ჩვენ ესე გვსურს. ჩვენი მიზანი ეს არის. რამე მოიმოქმედეთ და გააკეთეთ. თორე ამას ამ გონებით და ამ აზროვნებით ვერც მოიმოქმედებთ, რომ ვერც გაათხოვებთ. რამე გააკეთეთ და ასე შემდეგ. აი რა მიზნებს ემსახურებოდა. რატომ წავედი მონასტერში? ჯერ ესეთი იცოდით, რომ მე მონასტერში წასვლა მინდოდა და ღვთისთვის დადებული ჩემი პირობა და აღთქმა, რა სახით და როგორი სახით იყო ჩემი ლოცავედრება მისთვის აღვლენილი. ჩემი სულისთვის და რა რომელიმე და ვინმე კონკრეტულისათვის. მე გეუბნებით. მე თავს არ ვიცოცხლებ. დადექით მე არც გაშინეთ. გინდა სიგიჟეს დააბრალეთ. გინდა მონაზნობას დააბრალეთ. გინდა მაიმუნობას დააბრალეთ. გინდა იმ შიშის კანკალს დააბრალეთ, რომ ცახცახებთ, რომ რამე არ დამემართოს. რომ თურმე მიზნები არ ჩაგეშალოთ. რა მიზნებიც თქვენ გჭირდებათ, რომ მიაღწიოთ. მე ილია მეორე. მე გეუბნები. არც ურგებაძე, არც გიორგი, არც ბასილაძე, არც მაქარაშვილი, არც სამხარაძე, არც ოდიშელიძე, რიჟამაძე, პავლოვი, არც კობახიძე, არც ჟვანია, არც კუდინოვი, არც ოლარი, არც ავანაშვილი, არც კობახიძე და არც ქასრაშვილი და ასე შემდეგ. ვისაც და არც ურგებაძე ვისი სულითაც, სახითაც, სახელითაც და ძალითაც ეხლა სხვა განზომილებაში არიან, სხვა მოქმედებით და სხვა ძალით არიან, გარდასული და გარდასახულნი. არც მათი მისაძღვნელი ვარ და დასათმობი ვარ ვინმესთვის. არც სხვისი ვარ და არც მაგათი არა ვარ. მე ჩემი ერთადერთი ქართველი ქრისტეს შვილი ვარ. ქართული ქრისტეს შვილი ვარ. ნამდვილი ჭეშმარიტი დედა ეკლესიის შვილი ვარ. მონაზონი და არა მონაზვნად მცხოვრები. მონაზონი, რომელიც ჯურის მონაზნური ჯურის ამღები. შემოსილი, დაფარული, ლოცვისთვის, სიყვარულისთვის, მადლისთვის, სულის ცხონებისთვის, არა წმინდანობისთვის, არამედ განხთვებისთვის. ამ გზაზე ჩემი საღი გონებით წამოსული, არა წლების შემდეგ, როგორც თქვენი სურვილისამებრ, არა ნაყოფიერების შემდეგ, არა მამაკაცთან ურთიერთობის, ასე ვთქვათ, ვითომ ოჯახის შექმნის შემდეგ, თურმე მონასტრიდან არ წამოსულ ვარ მე. არც სული არ ყოფილა. მე რატომ წამოვედი დროებით და ეს არ იყო ჩემი სურვილისამებრ წამოსვლა. ესი მეუფემ უნდა იცოდეს და იცის. ბოლოს და ბოლოს მე რა თმინდა ისეთ მონასტერში წასვლა, ვინც მე მიზეზი ვიქნები თქვათ.
1000 ჭორებისა. აქ მონაზნო ბრძოლებზე არ არის ლაპარაკი. და იმისა რომ მე სტუმარი ვარ თურმე დროებით და თურმე მადლობა უნდა უთხრა აქეთკენ რომ შემიფარო. მე მომიტევე და სამათხოვრო არაფერი არ ამჭის. არაფერი. რომელი უვიცი იტყვის მეფობაზე ან უმაღლეს დედოფლობაზე უარს. აბა რა არის ჩვენი ცხოვრება? თუ უმაღლეს კატეგორიაში სამეუფეოში არ გინდა შეხვიდე და დასახლდე დიდებითა და ძალით, მაგრამ არა რომელიმეს პირადული ბოდიში და ქვეშემდომი გახდე. აქ ამპარტავნება არაფერ შუაში არ არის. ყველა ამ ადამიანი ღმერთ შემოსილი უნდა გახდეს. თქვენ თუ გახვთვება და ღმერთამდე არ გაწყობთ ადამიანი იმ კვართის და ძალის მატარებელი იყოს გვირგვინის, იმიტომ რომ მეტოქი არ გაგიჩნდეთ. მე მომიტევე და თქვენი მსახური ნახდათ არ მინდა, გინა ტახტზე დამსვი და გინა გვირგვინი დამატკით. მაგას მრჩევნია ვიყო მთელი ჩემი უბრალოებით, თავისუფლებით, როგორც მინდა, რანაირად მინდა ვიცხოვრო, მაგრამ უმაღლეს კატეგორიაში ვიყო და არავის ჩემი ხელის მოსანიშნი და არავის გამკარგველი და არავის ჩემი გამკარგველი არ იყოს. ეს არის თუ შებოჭავ, თუ ბრბოსავით აქცევ ადამიანს, ეკლესია იქნება, სამხედრო იქნება, დაწესებულები იქნება, რომ წკრივში აწკრიებენ. რაღა აზრი აქვს, მეთაური უნდა ყავდეს. მთავრობასაც ყავს, ეკლესიასაც ყავს, თქმელს კაი გამგონი უნდა, ოჯახსაც აყავს ბოლოს და ბოლოს. აბა იერარქია, ძალები რისთვისაცაა დაილოცოს მისი ძალა და დიდება, მაღლაცაა და აქაცაა, მაგრამ არა ბატონო, არა, ვინც განსაკუთრებულ აზრს იტყვის, ის გიჟად ითვლება, ან განდგომილად თვლით, ან ქოლად ან არ გაწყობთ. სოქს არ აწყობს იმიტომ რომ მეტოქეს ხედავს, ან შურია, სოქს არ აწყობს იმიტომ რომ ან გიჟა დაავადყოფა თules იმიტომ რომ მის ჭკუაზე არ დადის და მის მოქმედებებში არ ჯდება და ასე შემდეგ. თქვენ ადამიანის სულსო დამოუკიდებლად პატივისცემს, მე ესეთ რამეს ვერ ვხედავთ. სიტყვებით იცოცხლებ, გარეგანად იცოცხლებ, ასევე მეც მომიტევეთ, რომელიც ძალიან ბევრი მაქვს ასეთი უარყოფითი თვისებები, როგორც ყოველ თქვენთანგას. მე მარტო სულითა და ხორცის გასაწმინდად კი არ მოვედი და მოსული ვარ ტაძარში. მე წმინდანობისთვის კი არ მოსული ვარ ტაძარში მარტო. მე განხთოებისთვისა ვარ მოსული, იმიტომ რომ ღვთის ხატათა ვართ ჩამოსული ყველა და ღვთის ხატად მინდა ვიქცე. მე არ მინდა აი ესეთი ხატა დადგენა მე ვიღაცემა ხატები გააკეთოთ, დაუსჯომები ლოცვები წერო და ილოცვა. სულაც არ მინდა. ვენაცვალე იმაცულებს რამდენი ხატებიც არ არის დაწერილი, მაგრამ ვინიც ის სინოგური დიდებისა და რა ძირძველი სულები არიან დღეს, რომელიც ან არიან ხორცით აქ ჩამოსულები ან არა. რა შუაშია ეგ? ჩემთვის გარეგანი არაფერს ანიშნავს. გარეგანი არაფერს ანიშნავს. გარეგანად შეიძლება იყო დიდი, მაგრამ ძალიან თავისუფალი. მე სულაც მიყვარდა შეიძლება ლამაზადაც, მაგრამ არასოდეს ვიღაცის მოსაწონებლად. მომიტევე თუ ასეთი წვრილი მანა თუ ლაპარაკობ. ასევე ვიცახი, მე მინდა დიდებით შესვლა, დიდებით სიარული და დიდებით ცხოვრება, მაგრამ არა თქვენთვის. როგორ ვერ გავიგე, მე აღარ მეკითხებით პატრონი ხო გინდა? რა პატრონობაზეა ლაპარაკი? მონაზონი რომ მონასტერში მოვა, მოკვდა, დამთავრდა, კაცისთვის, ქალისთვის, არა აქვს მნიშვნელობა იმას. არ იცით თქვენ? როცა უკვე მამაკაცი ან დედაკაცი, არა აქვს მნიშვნელობა, ცოლი ყავდა, შვილი ყავდა, რიატოვა აჯახი თუ არა, წამოვიდა, აღკვიცო და შეუდგა გზას. იმ გზას, რასაც მონაზონი ქვია, რასაც 60 ქულო დედათა ეკლესია საერთაშორისო კრების კანონით დაამტკიცა და ბერმონაზნობა დაარსებულია როგორც გადმოცემით ვიცი თქვა მე-6 საუკუნეში, ხო? 13 ასურელი მამების მიმართ. მონაზნური ცხოვრება არის რამოდენი, მაგრამ მონაზნური ცხოვრება, ხო? დამთავრდა. всё, ქალია თუ კაცი მკვდარია იმ ცხოველური, ავადმყოფური ჟინიანობისთვის. ბრძოლა შეიძლება ძალიან ბევრი დაიწყოს, მაგრამ ეს უნდა მოხდეს თვით რეალიზაცია, თვით კათარზისი, თვით აღდგენა და ბრძოლა. ზოგ ადრე ამთავრებს და კლავს ყველაფერს, ზოგი შეიძლება წლები წავიდეს. ეს პირადად ღმერთისა და იმ ადამიანის
თქვენ ვის რა გეკითხებათ რომელიმეზე ჩაყოთ ხელი და რომელიმეს ცხოვრება განსაცხოთ გეუბნებით. ერთ იმიტომ ვიძახით ფარისევლები, ერთს გადაგდებთ ხალხნო, მეორეს აკეთებთ, მესამეზე ფიქრობთ. რო იტყვის ვინმე ხელაჩი მიანიშნებს ცუძე. ცუძე აი არის ლაპარაკი. უცოდველი ვინ არის და ვინ არის ანგელოზი, მაგრამ რა შუაშია ცუდი და კარგი აქ? აბა როგორ გინდათ? იმიტომ იყო დავით რიჟამაძე შენ ყოფილ მოძღვარს უთხარი, რეები აქ გადატანილი, რეები აქ ნამოქმედარი, რეები აქ მისთვის გაკეთებული, თა რო დასინე და იცინოდი. რიჟამაძე შენ გეუნები ოდიშელიძეს გულისხმობ. ეხლა მივხვდი რაზე იყო ლაპარაკი. ეხლა მივხვდი რა ურთიერთობაზე იყო ლაპარაკი. იმიტომ იყო რომ ყველაფერს ამ უბედურობებს იცახდით? იმიტომ იყო ინგამ რომ შემოგითვალა ნიკოლოზის მრევლს რომ მეუფემ რო აგორავა იქ ბებრის ციხეზე მომიტევეთ ხალხთან ერთად. რა შემოუთვალეს სიტყვებით? გაბრიელმა რა უქნა ნიკოლოზ მაგას ხმა აქ ამოსაღებიო? იმიტომ იყო მაინც და მაინც ფაქტები უნდა იცოდეთ? აი ეგ მხდის მე ცუდად მეტი კი არაფერი. ეგ ხდის მე ცუდად მეტი კი არა. ისე ფაქტები უნდა იცოდეთ, რომ მაინც და მაინც ეს დაგიდონ, რომ გამართდეს და ეს არის თქვენი დედა ეკლესია. ეს არის ჭეშმარიტი ეკლესია. ეს არის ნებისმიერი დაბალი და შუა საფეხურის ადამიანი უფრო მეტი მორწმუნე და ეკლესიური ჩანს. რატომ? მათში უბრალოება და ღმერთს ნამდვილად ძიობენ, ვიდრე უმეტესობა მდიდრებისა. იმიტომ ისინი ყოველთვის ეჭვში ან რაღაცაზე არიან დამოკიდებულები. აბა რისთვის ახარ თქვენ ვერ გავიგებთ, რომ ეს ორი ადამიანი ეს ნდობა გამოიყენოთ თქვენი მიზნისამებრ და საქართველოს და ერთს მიაწეროთ. საქართველო და ერი ყველა ჩვენთაგანი ვართ. მე თუ არ ვიქენი, თქვენ თუ არ იქენი პირადულად და დანარჩენი არც ქვეყანა იქნება, არც სამშობლო, არც ღმერთი და არც ხატი და არც სალოცავები. რითი დამტკიცდებოდა? როგორ დამტკიცდება, რომ ღმერთი არსებობდა, ღმერთის ქმნილებები ვართ. ღმერთს ჩვენ ვჭირდებით, როგორც ჩვენ გვჭირდება ღმერთი. არ უნდა გესმოდეთ, ვინ რას იცახის და როგორ იცახის? ძალიან კარგად ვიძახი. ამიტომ ვეუნები კათოლიკოს პატრიარქს, ილია მეორეს, თქვენო უწმინდესობა. მე გევედრებით და გავედრებთ. რაც გინდა დაარქვით, გინდა მონაზონი, გინდა არა მონაზონი. მე ერთადერთი ვითხოვ. მონაზონი თუ ვიყავი და ვარ არა მარტო მაღლა ხარიცხში აქ, მონაზონი უნდა იყოს ზნეობრივად, ხორციელად, ხელშეუხებელი, ყველანაირი, ხორციელი, ნებებისაგან, სარეცლისაგან, დაცული, განყენებული, განშორებული და მკვდარია ამ საკითხისთვის. ასეთი საკითხისთვის, ასეთი ფორმისთვის, ასეთი საქციელისთვის, ასეთი მიზნისთვის, ასეთი სურვილისათვის. და ასე შემდეგ. გინდა გამრავლება თქვი, ზეციერი, გინდა მიწიერი, ხორციელი ნაყოფიერება და მისი სხეულის გამოყენება. ეს ეხება მამრსაც, ეს ეხება დედრსაც. ამიტომ ვიძახი. მე მაქსიმის უფლება და თელი პასუხისგებლობით ვიძახი. მე იმდენი გავეცი უკვე და იმდენი წაიღეთ ჩემგან. ჩემი ხორცი რაც დარჩა წმინდა და სუფთად. რაც კიდე არის, რაც არის უпроსტორად შეუხებელი. მე ეს არავის სახლი და კარი არ მჭირდება. არავის თავშესაფარი, არავისგან მოძღვნილი და არავისთვის გადასაცემად ასე საფარულად საპატრონოდ გადასაცემად მე ვიღაცის სახში ან ვიღაცამ შემიფაროს და თურმე თავი უნდა უტყა მიწამდე რომ ბედნიერი ვიყო თურმე ვიღაცა მიმიღოს. მე ვიძახი თელი პასუხისგებლობით ნუ შეღებავ სისხლით შენ დარჩენილ ცხოვრებას. მე უფეს მივმართა ნუ შეღებავ სისხლით შენი დარჩენილ ცხოვრებას. დანარჩენ მეუფეებს მივმართა. გინა ვედრებაში ჩამითვალეთ, გინა ხვერწნაში ჩამითვალეთ,
გინდა მუდარაში ჩამითვალეთ, გინდა პასუხისგებლობაში ჩამითვალეთ, გინდა თქმაში და გინდა მონიშნებაში ჩამითვალეთ. მე გეუბნებით, მოგეცით შანსი, რომ მე თქვენგან პირობა მივიყვარა ზერელე, როგორც იაკობმა არა ნახული რაღაცა ზერელი აბსურდული რაღაცა მითხრა, არამედ ფაქტებით დამტკიცებული და ფაქტებით დასტური იმისა, რაც გააფუჭეთ, როგორც გააფუჭეთ, რაც მოიმოქმედეთ, როგორც მოიმოქმედეთ, ის ყველაფერი შეაჩერე, გააჩერეთ და ყველაფერი აბსოლუტურად დააბრუნეთ თავის ადგილზე, რათა მე არავისთვის არც მიძღვნილი, არც გადაცემული და არც არავის გამოსაყენებელი ჭურჭელი, სახლი, მანქანა და ტაძარი ვიყო. არა აქვს მნიშვნელობა, ვისი და რისი სულით, სახით, ძალით იქნებიან ისინი, ხორჩესყულები თუ უხილავ ზეციერ სამყაროში. მე თავს არ ვიცოცხლებ. მთელი პასუხისგებლობა დაგეკისროთ თქვენ. აბსოლუტურად დანარჩენ ამას შეჩვენებული იყოს აი ეს მოძღვრები განძარცული ზეციერ და მიწიერ საუფლოში, ვინც ან ამათ, ან რომელიმე ამათ სულისგან, ან ამათი სულით, მათი სახისაბრებ და მათი სულის და ძალისამებრ ვინმეს მიუძღვნას მათი მიზნების გამო, გინა ერის და გინა ქვეყანის, გინა რაღაცა ხაზი და შუამავალი ვიყო და ვარ კიდევაც ვიცი, ვინც განახორციელოს იმ გზით და იმ სახით, რაც მათ სურს, რომელიც თქვენ იცით, რომ მე ვიცი ეს ყველაფერი. მე მაქვს უფლება, მე მოვითხოვო. პირველი, მე რომელ ეპარქიაში და რომელ მეუფესთანაც აღვიკვეცე, ჩვეულებრივად მივიდე და ჩემი ღვაწლი სიცოცხლის, ხორციელი სიცოცხლის ბოლომდე, აი ესე, აი ამ ცხოვრებით, აი ამ სიტუაციით, აი ამ სახით, აი ამ ფორმით, აი ამ მოქმედებით დაცული და დაფარული ვიყო იმ მეუფესაგან და მთელი პასუხისგებლობა და ვალდებულება აღებული ქონდეს, რომ აბსოლუტურად ეს ყველაფერი წასულს ჩაბარდა და ხელშეუხებელი ვიქნები. როგორც აიღო ვალდებულება და პასუხისგებლობა და მიაღკვეცა და ამისთვის მე სიცოცხლის ბოლომდე მადლობელი ვიქნები მისი. მეორე, ერში თუ გინდათ და თუ მაინც და მაინც არ გაწყობთ, აქ მე ჩემი მშობლები მყავს ხორციელნი, მე იგივე სახილი და ძალით, მე უნდა ვიცოდე მაშინ ჩემი მეუფისაგან, დამოწმებული და დამტკიცებული, თქვენგანაც პატრიარქო და მისგანაც, რომ მომქონდეს ჩემი საშუალება, რომ მე ოჯახზე დამოკიდებული კი არა, რომ ვიარსებო